ყველაზე მნიშვნელოვანი საპარლამენტო არჩევნებამდე დარჩა 100 დღე. ამ 100 დღის განმავლობაში საქართველოს უნდა აირჩიოს, ირჩევს ევროპას თუ ივანიშვილის რუსეთს. ამიტომ 100 დღე იქნება 100 მნიშვნელოვანი ნაბიჯი, სადაც თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა მივიღოთ ჩვენი გადაწყვეტილება, ვაჩვენოთ საზოგადოებას, ხალხს ერთიანობა. ამ ერთიანობისათვის ნაციონალური მოძრაობა მის პარტნიორებთან ერთად მზადარი ყველაფერი გაიღოს და ყველაფერი ჩადოს. ამ ერთიანობით საქართველოს გაიმარჯვოს. ფაქტი არის, რომ ქვეყანაში ეკონომიკური განვითარება ვერ ხდება იმ ინფლაციით, იმ ფასების დით, რომელიც მოსახლეობის ყოველდღურად აწუხებს და ის ეკონომიკური შედეგები, რომელიც შეიძლება ქვეყანას ჰქონდეს, უფერულდება იმ ინფლაციით, ფასების მაღალი ზრდის, ემიგრაციის მაღალი დონით, რომელიც ქვეყანაში გვაქვს. ამიტომ ამ ხრივ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ევროპული არჩევანის გაკეთება. ევროპა იქნება ეკონომიკური კეთილდღეობის, სოციალური კეთილდღეობის, ევროპა იქნება მშვიდობის და უსაფრთხოების გარანტი ამ ქვეყანაში. ამიტომ საპარლამენტო არჩევნების დროს ერთიანობით უნდა გავაკეთოთ არჩევანი ევროპისკენ. ამ კითხვას ვეკითხოთ შესაძლებელი სასამართლო სისტემის მოთხოვნებაზე ბიზნეს სექტორის საქმეები ხშირად ჭიანდება ხოლმე სასამართლო სისტემაში. აი ეს რა პროცესი არის და როგორ უნდა გავხსნათ? სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში სასამართლოსთან დაკავშირებით კიდევ უფრო მძიმე არის და ბიზნესის და ეკონომიკის მდგომარეობას კიდევ უფრო სავალო წარმოაჩენს, იმიტომ რომ ვერავით არის ბიზნესი და ეკონომიკა წარმატებული ვერ იქნება თუ ქვეყანაში იქნება კლანური სასამართლო და სასამართლო, რომელიც სანქცირებული არის საერთაშორისო ინსტიტუციების მიერ. ამიტომ როდესაც საუბრობთ ჩვენ ევროპული არჩევანის გაკეთებაზე, როდესაც საუბრობთ ჩვენ საპარლამენტო არჩევნებში ერთიანობით გამარჯვებაზე, სწორედ უნდა დავასრულოთ სასამართლო ხელისუფლებაში კლანური მართლობა და სანქცირებული მოსამართლეები, უნდა გავზარდოთ ნდობა სახელმწიფო ინსტიტუციების მიმართ. ამ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი ეკონომიკურმა ციფრებმა კონკრეტული დადებითი გავლენა მოახდინოს საქართველოს მოსახლეობას. საქართველოში ათასობით ადამიანი ელოდებოდა საყოველთაო ამნისტიას და ამ მოთხოვნის შესაბამისად ერთი ნაციონალური მოძრაობა წარდგენილიც ჰქონდა კანონპროექტი საყოველთაო ამნისტიის შესახებ. მაგრამ ეს ჰუმანური აქტი ქართულ მოძრაობამ გადააქცია პოლიტიკურ დოკუმენტად და მათვის სასურველ პირებზე გაავრცელა. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ამნისტიის ეს აქტი არ ეხება ძალიან დიდ რაოდენობის პატიმრებს, მათი ოჯახის წევრებს, იმიტომ რომ ისინი ელოდებოდნენ ამ ამნისტიას და პრაქტიკულად პოლიტიკური დოკუმენტი იქნება ამნისტიის შესახებ კონცური ვარიანტი კანონის და ამიტომ ბუნებრივია ჩვენ მომხრევართ რომ საყოველთაო ამნისტიის შესახებ დოკუმენტი დაიდოს.